საუბრი დურება ჩვენ გავიდით პირველ ადგილზე 15 დეპუტატით სააკაშვილი გავიდა მეორე ადგილზე 14 დეპუტატით და ასე შემდეგ უმრავლესობით გასვლა ნიშნავდა 25 კაცით გასვლას მაგრამ მე მინდა დავაფიქსირო ისევ სამწუხარო ფაქტი და ძალიან რბილი მორიდებული შენიშნა უთხრა ჩემს ელექტორატს ჩემს დებს და ძმებს რომ მათ უნდა მიეცათ თხმა ან სააკაშვილისთვის ან ნათელაშვილისთვის მე ასე დავსვი საკითხი რომ ან ერთს ხოლოდ უმრავლესობა და ან მეორეს მაგრამ ისე დაიბნა ჩვენი ელექტორატი რომ ხმები გაიყო უამრავი ჩემი ათასობით ხმა წავიდა სააკაშვილისა და ჟვანიას მიმართულებით და შედეგად მივიღეთ რა რომ ჟვანიამ და სააკაშვილმა ერთად აიღეს იმაზე მეტი პროცენტი რაც მოქალაქეთა კავშირმა აიღო 98 წელს ადგილობრივ არჩევნებში ანუ 23% სააკაშვილმა 7% ჟვანიამ ეს არის მარცხის აღიარება ბატონო შავა არა ეს მარცხის აღიარება კი არ არის ეს არის იმ სისტემის უკუღმართობა რომელიც სისტემაც არაძლევს ხალხს სწორი არჩევნების გაკეთების საშუალებას და რომელიც სისტემაც ატყუებს და აზომბირებს ხალხს რომ აი მე გუშინ ვიყავი შევარდნაძესთან მაგრამ დღეს მას ვგმობ გამოეკეცი მე ქვეყანას ვაშენებდი მარტო ის კაცი ანგრევდა მე ნგრევაში მონაწილეობა არ მიმიღია და ეს დაიჯერა ელექტორატმა ანუ ზომბირება მასების განახორციელეს აი ამ ძალება მოქალაქეთა კავშირის ძალემ ეს მთლიანად მოქალაქეთა კავშირია იმ 480 მილიონი გრანტი